70 წლის წინ დაიწყო ის, რასაც დღეს კომპიუტერული ტექნოლოგიების ერას უწოდებენ. ელექტროგამომთვლელმა მანქანამ, რომელიც მანჩესტერის უნივერსიტეტში მთელ ოთახს იკავებდა 1958 წლის 21 ივნისს თავისი პირველი პროგრამა ჩაუშვა. ამოცანის შესრულებას 52 წუთი დასჭირდა. ეს ელექტროგამომთვლელი მანქანა სახელად პატარა მსოფლიოში პირველ კომპიუტერად მიიჩნევა. ჩვენ დავინტერესდით, რა ადგილი უჭირავს 70 წლის შემდეგ კომპიუტერს ადამიანის ცხოვრებაში. ახლანდელ ცხოვრებაში ძალიან დიდი როლი აქვს, მაგალითად ყვან ტექნიკას რა ვიც. სწავლასთანაც უფრო გვეხმარება, იმიტომ რომ ეს თუ რამე დაგჭირდება და ის ყველაფერს ნახულობთ კომპიუტერით და ალბათ ყველაზე კარგი გამოგონება თუ ინტელექტის სამაღლების მხრივ გინდა, მაშინ კარგ გავლენას და თუ რა ვიცი ისე არ არის კარგი. საკონტაქტო და საქმის გასაიოლებლად, როგორც მობილური, ისე კომპიუტერი საჭიროა და კარგია, მაგრამ ჩემი გაგებით მაგან მეტი უარყოფითი გამოიწვია, მინემ დადებითი. დააშორა ადამიანები ერთმანეთს, ხოდა ადამიანი გახდა უფრო ხისტი. ვიყენებ ინფორმაციის მოძებისთვის, არის ჩემი ინფორმაციის წყარო, ძალიან ბევრი ინფორმაციას ვიღებ კომპიუტერიდან და ძალიან კარგი საშუალებაა. ფსიქოლოგი თეა ფანჩულიძე ამბობს, რომ კომპიუტერი ეხმარება ადამიანს ცხოვრებაში და ბევრად უმარტივებს ყოველდღიურობას, თუმცა კომპიუტერთან ურთიერთობის დროს აუცილებელია ზომიერების დაცვა. წინააღმდეგ შემთხვევაში უკვე მის უარყოფით მხარეებთან მოგვიწევს შეხვედრა, რაც როგორც ნებისმიერ სხვა რამეს კომპიუტერსაც გააჩნია. კომპიუტერის ეპოქამ ადამიანებს მიცა შესაძლებლობა ძალიან მოკლე დროში ძალიან ბევრი ინფორმაცია გახდეს ხელმისაწვდომი, ხო, და შესაბამისად რაღაცნაირად მთელ სამყაროსთან კონტექსტ კავშირი. ანუ ბევრი ინფორმაციის და ცნობიერების ამაღლების, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული მიმართულებების შესაძლებლობას იძლევა. ყველაზე დიდ უარყოფით მხარედ განიხილება დამოკიდებულება კომპიუტერულ ტექნოლოგიებს და განსაკუთრებით სოციალურ ქსელებზე და კომპიუტერულ თამაშებზე, რომელიც არამარტო ემოციურ, ანუ ფიზიკურ პრობლემებსაც კი იწვევს ადამიანში. ყველაფერი დოზირებული არის კარგი. ყველაფერი, რაც კარგია, დოზირებულად ურთიერთობის მეპირადად ძალიან მომხრევარ, ხო? მაგრამ თვითონ რეცეპტი, როგორ შეიძლება ბავშვები დავიცვათ ამისგან, ესეთ ყველა შემთხვევა არის ძალიან ინდივიდუალური. კომპიუტერის როლი ადამიანის ცხოვრებაში ცალსახად მნიშვნელოვანია. როგორი იქნება ადამიანის და კომპიუტერის ურთიერთობა მომდევნო 70 წლის შემდეგ, ამას მომავალი გვიჩვენებს. თუმცა, თუ ტექნოლოგიების განვითარების ტემპს დავაკვირდებით, დიდი შანსია ადამიანებმა სამყაროში სულ მალე ფუნქცია დაკარგონ. ირაკლი მაღლაფერიძე, სპეციალურად მეგათივისთვის.